საღამო მშვიდობის, კიდე დღე მშვიდობის. ძალიან არ გიყვარს ხოლმე თქვენი შეწუხება, როდესაც გვიწევს ქვეყნის ფარგლებში, ქვეყნის გარშემო მიმდინარე მოვლენებიდან რუსთავი ორის თემებზე საუბარი. მაგრამ დღეს ალბათ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ახალი ამბავი, რომელიც ხდება ჩვენს ქვეყანაში. რუსთავი ორი არ არის მხოლოდ ტელევიზია, იმიტომ რომ ჩემი აზრით და ჩვენი გუნდის აზრით, იმ ადამიანების აზრით, რომლებიც ყოველ დღე ვაკეთებთ ყველაფერს, რომ მაქსიმალურად ინფორმირებულები იყოთ თქვენ რა ხდება თქვენს გარშემო და რა ცვლის ადამიანების ცხოვრებას. ამ გუნდის აღქმა არის ასეთი, რომ რუსთავი ორი არის უფრო მეტი ვიდრე ტელევიზია და ეს არის თავისუფლების ტერიტორია. არასდროს არ მიჭირს ხოლმე პირდაპირ ეთერში მუშაობა, მაგრამ ძალიან რთულია ჩვენთვის, ყველა იმ ადამიანისთვის, რომლისთვისაც რუსთავი ორი და კურიერი და საინფორმაციო მიმართულება ამ არხის არის უფრო მეტი ვიდრე ერთი სამსახური. ამიტომ ჩვენ გადაწყვეტილება მივიღეთ რუსთავი ორის საინფორმაციო და პოლიტიკური პროგრამების სტაფმა, გუნდმა, რომელიც კიდე 7 დღე და 24 საათი მუშაობს იმისთვის, რომ ეს ტელევიზია იყოს პირველი და ამ ქვეყანაში არ არსებობდეს ცენზურა და ქვეყანა არ გადაუხვიოს დემოკრატიული რელსებიდან. ჩვენ ყველამ ერთად შევმუშავეთ ერთობლივი განცხადება, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ ჩვენი გუნდის სახელით, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ საინფორმაციო და პოლიტიკურ გადაცემებს ექნებათ მსგავსი პოზიცია. პირდაპირ ეთერში ცოტა ხანში შემოგერთებიან ჩვენი კოლეგები, ყველა ის ადამიანი, რომელიც აკეთებს დღეს რუსთავი ორს. რუსთავი ორი არ არის მარტო აპარატურა, რომელთაც ჩვენ ეთერში გავდივართ. ეს არის ძალიან ძველი, მოძველებული და ხშირ შემთხვევაში ამორტიზებული აპარატურა და ჩვენი ნერვების ფასად გვიწევს მაუწყებლობა და თქვენამდე ყველა ინფორმაციის მოტანა. რუსთავი ორი პირველ რიგში არიან ადამიანები, რომლებიც აკეთებენ ამ ტელევიზიას და ამიტომ ამ ადამიანების სახელით გვინდა გითხრათ და ახლა პატა წაიკითხავს ჩვენს საერთო განცხადებას. ხო, ეს გადამდები მღელვარება, რა თქმა უნდა, თუმცა განცხადება, რომელსაც მე ახლა გაგაცნობთ, ჩვენი საერთო განცხადებაა და ამ განცხადებას ეთანხმება კურიერის და საინფორმაციო პოლიტიკური გადაცემების ყველა თანამშრომელი ფაქტობრივად. სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც საქართველოში დასავლური ღირებულებების მთავარ ბასტიონს, სამაუწყებლო კომპანია რუსთავი ორს, ამ ღირებულებებისთვის ბრძოლაში მარტო სტოვებს ჩვენს იმედგაცრუებას იწვევს. ასეთ ვითარებაში ჩვენი ღრმარწმენით მთავარ პრობლემას და საფრთხეს არხისთვის, მედია სივრცისთვის და საბოლოო ჯამში მთლიანად ქვეყნისთვის, საინფორმაციო პოლიტიკური გადაცემების და მთლიანად რუსთავი ორის კრიტიკული სარედაქციო პოლიტიკის შეცვლა წარმოადგენს. მიგვაჩნია, რომ ნიკა გვარამიას ყოფნა გენერალური დირექტორის პოსტზე და მისი შრომითი კონტრაქტი იყო რუსთავი ორის სარედაქციო დამოუკიდებლობის მთავარი გარანტი, რადგანაც ნიკა გამოხატავს, იცავს და იბრძვის იმ ღირებულებებისთვის, რომლებისთვისაც იბრძვის რუსთავი ორის ყველა თანამშრომელი. მისი კონტრაქტი კი რუსთავი ორთან, რომელიც ძალაშია 2020 წლის 31 დეკემბრამდე, არის დამატებითი გარანტია თითოეული თანამშრომლისთვის, რომ არხზე არ შეიცვლება მენეჯმენტი და შესაბამისად ჩვენი სარედაქციო დამოუკიდებლობა იქნება გარანტირებული. კიბარხალვაშის განცხადება, რომ არაპირებს არც სარედაქციო პოლიტიკის და არც კომპანიის თანამშრომლების შეცვლას გარდა გვარამიასი, არ იწვევს ჩვენში ნდობას და ეს გამოჩნდა პირველივე წუთებში, როდესაც საჯარო რეესტრში ტელევიზიის წილების რეგისტრაციისთვის მისი ადვოკატი და როგორც თავად ამბობს არხის მომავალი დირექტორი პაატა სალია მივიდა სამთავრობო მედიის წარმომადგენლებთან ერთად, ისე რომ რუსთავი ორის საინფორმაციო სამსახურისთვის არც კი უცნობებია ამის შესახებ და ჩვენი პროდიუსერების სატელეფონო ზარებისთვისაც არ უპასუხია. მიგვაჩნია, რომ ხალვაში წარმოადგენს ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებას, რომელიც მთელი თავისი ძალებით, ყველა შესაძლებლობით და ძალაუფლების ყველა შტოს გამოყენებით იბრძოდა რუსთავი ორის წინააღმდეგ ქართული ოცნების მხარეს. იმ პოლიტიკური ჯგუფის მხარეს, რომელიც ხელისუფლებაში ყოფნის პირველივე დღიდან ცდილობს შეცვალოს რუსთავი ორის კრიტიკული სარედაქციო პოლიტიკა. კურიერის ყველა თანამშრომელი საკუთარ პიროვნულ და პროფესიულ მიზნად ისახავს საქართველოს დასავლურ ცივილიზაციაში ინტეგრაციისთვის, ქვეყანაში დემოკრატიული ღირებულებების დამკვიდრებისთვის და ოკუპანტის რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლას. ჩვენ არ მივიჩნევთ, რომ ბიძინა ივანიშვილი, ქართული ოცნება და მის მიერ მხარდაჭერილი კიბარხალვაში იზიარებენ ამ მიზნებს და ეთანხმებიან მიზნებისკენ სწრაფვის ჩვენს სულისკვეთებას. სწორედ ამიტომ ჩვენი პოზიცია არის შემდეგი. კიბარხალვაშის მიერ მაუწყებელში მენეჯმენტის შეცვლა იქნება კურიერის და მთლიანად არხის სარედაქციო პოლიტიკის შეცვლისკენ მიმართული პირველი ნაბიჯი, რაც ჩვენთვის მიუღებელია. მოუწოდებთ იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრს არ დაარეგისტრიროს მესაკუთრეების ცვლილება, ვიდრე რუსთავი ორი არ გამოიყენებს უფლებას გაასაჩივროს გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლოს დიდ პალატაში. თუმცა, როგორც უკვე ვიცით, ეს გადაწყვეტილება, მე მგონი, უკვე დაარეგისტრირდა.
ასევე მოუწოდებთ ხელოვანია ის ნაწილი, რასაც ჩვენ მოვთხოვთ. ასევე მოუწოდებთ იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრს არ დაარეგისტროს გენერალური დირექტორის ცვლილება, რადგან ნიკა გვარამიას არსებული კონტრაქტი მენეჯმენტის ცვლილებას 2020 წლის ბოლომდე არ ითვალისწინებს და ეს იქნება კანონის დარღვევა. ამ ბრძოლაში ჩვენ ერთსულოვნები ვართ და ვაგრძელებთ ბრძოლას არხის მოქმედ მენეჯმენტთან ერთად საბოლოო გამარჯვებამდე, რომელიც ნამდვილად ჩვენ იქნება. აი ეს არის იმ ადამიანების პოზიცია, რომელიც აკეთებს ამ ქვეყანაში ნომერ პირველ საინფორმაციო გამოშვებას. ეს არის იმ ადამიანების პოზიცია, რომელიც ქმნის პოლიტიკურ კონტენტს რუსთავიორზე. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ თქვენ გწოდდოთ, რას ფიქრობთ ჩვენ, რადგანაც რუსთავიორი არ არის მხოლოდ შენობა და არ არის მხოლოდ აპარატურა. პირველ რიგში რუსთავიორის რეიტინგს და მის ტელეყურებადობას ქმნიან ადამიანები, რომლებიც აქ მუშაობენ. ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ ბოლო 7 წლის განმავლობაში რუსთავიორში იყო გარანტირებული ჩვენი სარედაქციო დამოუკიდებლობა და ბოლო 4 წლის განმავლობაში, რაც ხელისუფლების შტურმი მიმდინარეობს ჩვენს ტელევიზიაზე, ფაქტებით დამტკიცდა, რომ ივანიშვილის ხელისუფლებამ ვერ მოახერხა მოეპოვებინა გავლენა რუსთავიორზე. ჩვენ გვინდა გავაგრძელოთ მუშაობა თავისუფალ სივრცეში, ჩვენ არ გვინდა ცენზურა და ჩვენი თავისუფლების გარანტია არის რუსთავიორის ის მენეჯმენტი, რომელიც ყავს დღეს ტელევიზიას. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და მადლობა თითოეულ ამ ადამიანს, რომელიც დღესაც იბრძვის რუსთავიორის გადარჩენისთვის.